აი გავიგოთ როგორ ებრძოდა საქართველოს და მსოფლიოს სხვადასხვა ტიპის პანდემიებს დეტალებს გოდერძი შარაშია მოგვიყვება თავის რუბრიკაში ისტორია არქივიდან რომელსაც იმედის დილა ეროვნულ არქივთან ერთად ამზადებს. კი ბატონო დიდი მადლობა წარდგენისთვის ყველაფერი პანდემიების შესახებ საიდან იღებს სათავეს როგორ ვითარდებოდა პანდემიები როგორ უმკლავდებოდა მას მსოფლიო და უმკლავდებოდა მსოფლიოში და საქართველოში და ასე შემდეგ. მოკლედ 9 თვის წინ სამყარო ახალი რეალობის წინაშე აღმოჩნდა ახალმა პანდემიამ მსოფლიო ახალ წესრიგზე გადაიყვანა ასე ვთქვა და ამას სტრესების გარეშე რა თქმა უნდა არ ჩაუვლია. ცხადია გვასწავლიან რომ ცხოვრება COVID-19-თან ერთად უნდა ვისწავლოთ, მაგრამ ყოველდღიური ნეგატიური ციფრები დამეთანხმებით ზედმეტად დამთრგუნველი და სტრესულია. დღეს მოგიყვებით თუ რა ხდებოდა წინა პანდემიების დროს, ცნობილია რომ კაცობრიობას ხანძლები და აგრესიული ინფექციებიც ახსოვს. პანდემიების შესახებ თეორიაც კი არსებობს, რომ მსოფლიოში ყოველ 100 წელიწადში ერთი პანდემია აუცილებლად ცხადდება და მოგიმზადეთ გრაფიკა. ამ გრაფიკაზე ნახეთ ყოველი 100 წლის დასაწყისი, ანუ 100 წელიწადში ერთხელ პანდემიები ასე გადანაწილდა. 1720 წელს გავრცელდა შავი ჭირი. 1820 წელს ქოლერა მძვინვარებდა მსოფლიოში. 1920 წელს ესპანური გრიპი გახსოვთ ამაზე არაერთხელ მოგვიყოლია 1918 წლებში ეგრეთ წოდებული ისპანკა და 2020 წელი COVID-19-ის პანდემია გამოცხადდა. ყველაზე მძიმეთ ეპიდემიების ხანა საქართველოს 1919-20 წლებში გადაიტანა. როგორც უკვე ვთქვით, ყველაზე მეტად ეს თბილისში იგრძნობოდა, რაც აქ არსებული მძიმე ეკონომიკური და სოციალური მდგომარეობით იყო გამოწვეული. ამ ყველაფრის ფონზე თბილისში ტიფის გავრცელდა, რომელიც ორი თვის განმავლობაში მძვინვარებდა. ტიფის ეპიდემია მის საქართველოში რამდენიმე ასეული ადამიანი გარდაიცვალა. ეს პერიოდი ჯერ კიდევ არ იყო მონელებული, არ ჰქონდა მონელებული ქვეყანას, როცა 1920 წელს საქართველოს მოსახლეობას ისევ ქოლერა დაატყდა თავს. ახლა მინდა გაჩვენოთ ფოტო, რომელიც ძალიან ცნობილი ფოტოა. ეს არის ფოტო, როდესაც ქვეყნის მასშტაბით მოსახლეობის დეზინფექცია დაიწყეს. ამ ფოტოზე მცხეთის რკინიგზის სადგურზე მყოფ მგზავრეს დეზინფექცია უტარდებათ და მარტო მცხეთაში არ იყო, ყველგან ასე იყო მთელი ქვეყნის მასშტაბით, განსაკუთრებით იმ ადგილებში, რომლებიც ხანმრავლობით გამოირჩეოდა. მწვავე ეპიდემია საქართველოში მხოლოდ მას შემდეგ გადაიტანა, რაც ქვეყანაში სანიტარული ზომები მიიღეს. ქოლერა ყველაზე მეტად იცით თქვენ, სასმელი წყლით ვრცელდებოდა და ამიტომ პირველ რიგში მაღაზიებში და ქუჩებში სუფთა სასმელი წყლის გაყიდვა დაიწყეს. საბოლოოდ კი ეპიდემიის შეჩერება სამხედრო სამედიცინო ლაბორატორიის მიერ დამზადებული ვაქცინების წყალობით მოხერხდა. ხაზგასასმელია, რომ აი ამ პატარა ლაბორატორიამ შექმნა ვაქცინა, რომლითაც მეტნაკლებად საქართველოში მოგვარდა აი ამ პრობლემის მოგვარება. იმ პერიოდში ქვეყანაში გამომავალი ყველა გაზეთი მოსახლეობას აცრებისკენ მოუწოდა წოდებდა და რა თქმა უნდა ერთ-ერთი ასეთი გაზეთი რა თქმა უნდა იყო გაზეთი ივერია, რომელიც იმ პერიოდში გამოვიდიოდა და აქ რა წერია: მოქალაქებო, დროულად გაიკეთეთ აცრები, რათა თავი დაიზღიოთ საშინელი ავადმყოფობისაგან და დაიცვათ როგორც საკუთარი თავი, ასევე ახლობლები. გაზეთი ივერია. მოკლედ, აცრები მაშინაც და დღესაც აქტუალური და ძალიან მნიშვნელოვანი იყო და თან ხაზგასასმელია ისიც, რომ მაშინაც მოსახლეობას გაფრთხილება ჭირდებოდა და იძულება რომ გაიკეთეთ აცრები, როგორც დღეს მოგვიწოდებენ ხოლმე ჩვენი ინფექციონისტები. ზუსტად მაშინაც ასე იყო და პრესა მაშინ ერთადერთი ეს პრესა იყო, გაზეთი იყო, ინფორმაციის წყარო, საიდანაც ადამიანები ინფორმაციას იღებდნენ რეალურად. 1919 წლის 10 თებერვლისთვის ისე გართულდა საქმე, რომ თბილისის საბჭომ საგანგებო კომისია აირჩია, რომლის წევრი ცნობილი ექიმი და სახელმწიფო მოღვაწე ივანე გომართელი იყო და რომელსაც ძალიან ბევრი სასიკეთო გადაწყვეტილება უკავშირდება მის სახელს და გვარს. დღეს დაავადებულთა და გარდაცვლილთა სტატისტიკას ყოველ დილით ინფექციური საავადმყოფოს ექიმი მარინა ეზუგბაია პირდაპირ ეთერში გვიკითხავს ხოლმე. აი მაშინ ამ სტატისტიკას სამხედრო სამედიცინო ლაბორატორიის წარმომადგენლები ავრცელებდნენ. ერთ-ერთი სტატისტიკის მიხედვით შიმშილობამ და ეპიდემიამ მარტო ერთი წლის განმავლობაში 32000-ზე მეტი ადამიანი იმსხვერპლა. მაშინ ქოლერას ეპიდემია სრულიად საქართველოს კათალიკოს პატრიარქი ლეონიდეც ემსხვერპლა. ცნობილია, რომ პირველი შემთხვევები უცხოელებისგან დაფიქსირდა თბილისში, რომლებიც დედაქალაქში ცხოვრობდნენ და მათი რიცხვი არ აღემატებოდა 90-ს, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ გადამდები დაავადება იყო, გადაედოთ სხვა თბილისელებსაც.
ეხა მინდა გაჩვენოთ ერეკლე მეფე ფოტო და კითხოთ, როგორ ფიქრობთ, რა კავშირი შეიძლება იყოს პანდემიასთან ერეკლე მეფე? ვერ გეტყვი. გადატანილი აქვს რამე ვირუსი? Ну, ახლა ლოგიკური პასუხი არის, იმიტომ რომ მის პერიოდშიც, რა თქმა უნდა, იყო პანდემია. ახლა ვერ გეტყვით, 1870 წელს საქართველოში იმყოფებოდა გერმანელი მეცნიერი და მოგზაური იოჰან გულდენშტეტი, რომელიც ქვეყანაში 1772 წლამდე დარჩა. გერმანიაში დაბრუნებული მოგზაური თავის ნაშრომში ასეთ ამბავს აღწერს: თბილისში შავი ჭირის ეპიდემია გავრცელდა, რამაც მასობრივი ხასიათი მიიღო. ქალაქში მრავალი ყვავილი გაშდა და გახიზნას ვაპირებდით. ამ დროს მეფე ერეკლემ დიდი რისკი გასცია. გასცა ბრძანება, რომ ყვავილის წინააღმდეგ პირველად მისი ვაჟი აეცრათ, რომ ეს საშიში არ არის და პირიქით სასარგებლოც კია, რომ სხვებს დაენახათ. და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ტერმინი აცრა იმ დროს აჭრით არის მოხსენიებული. ანუ აცრა იყო აჭრა. და სწორედ ამიტომ საქართველოში აცრების ერთ-ერთ ფუძემდებლად ერეკლე მეფეს მოიაზრებენ. მაშინდელ პრესაში წერია, რომ მოსახლეობა ქალაქიდან სოფლად გარბოდა. ზუსტად ისე, როგორც ეს ახლა ამ პანდემიის დროსაც მოხდა და როგორც ჩანს ყველა პანდემიის დროსაც იყო ქალაქიდან სოფლად გარბოდა ხალხი. მაშინ ქართველი პოეტის, რომანტიკოს და უფროსი თაობის წარმომადგენლის, ერეკლე მეფის შვილიშვილის, ალექსანდრე ორბელიანის ოჯახის, როგორც პრესაში წერია, სულ ერთია სახელობითიანად აყრილა და მარტყოფისკენ გაქცეულა. მოკლედ ეს გახლავთ. ბატონი ალექსანდრე თბილისის სახლში კი ორი მოსამსახურე დაუტოვებიათ დარიგებით. ალაყაფის კარი დაკეტილი კონდესთ, არავინ არ შემოუშოთ. თქვენთან და არ თქვენ გახვიდეთ სადმე, სულ შინ იყავით. გესნობათ ალბათ ბოლო ფრაზა, შინ დარჩით, ანუ მაშინაცაში. ბატონო, მაშინაცაში მოწოდება ეს აქტუალური ყოფილა. ალექსანდრე ორბელიანი მოგვიანებით იხსენებს, რომ თბილისიდან გახიზნული ხალხი თაისო მაშინ მარტყოფიო. სწორედ სოციალურ ქსელებს თუ გადავხედავდით, ახლაც ასე იყო, რომ სოფლები გაივსო თბილისიდან დაბრუნებულმა ადამიანებმა, იმიტომ რომ იქ უფრო პოულობდნენ სივრცეებს, ასე ვთქვათ, რომ დისტანცირება უფრო მეტად იყო შესაძლებელი. რა თქმა უნდა, თუნდაც საკუთარ ეზოში. საკუთარ ეზოში კი. სათავადაზნაურო საადგილმამულო ბანკი ქოლერასთან ბრძოლისთვის ხაზინას 20,000 მანეს წირავს. ილია ჭავჭავაძე ჩართული ამ ბრძოლაში და ცნობილია ერთი მისი ძალიან საინტერესო დეპეშა. ილია ჭავჭავაძე დეპეშა საგურამოდან თბილისში გუბერნატორის სახელზე 1892 წელს აგზავნის. 9 აპრილს შუადღისას ავად გახდა მუშა ზევნორე თვარაძე და საღამოთი იგი ცოცხალ მკვდარი მოიყვანეს მინდვრიდან საგურამოში. შემთხვევა საეჭოა. ადგილობრივი მამასახლისი უმოქმედობს, ამბობენ მაზრის ექიმიც, ასევე გთხოთ მოავლინოთ ექიმი ილია ჭავჭავაძე. მოკლედ, ილია ჭავჭავაძე მამასახლისის და ექიმის უმოქმედობაზე წერს, ანუ პაციენტს ყურადღება არ მიაქციეს არც მამასახლისმა და არც ექიმმა და დედაქალაქიდან უნდა მიავლინოთ. ექიმს უფრო უნდა მიაქცია ვიდრე მამასახლისს. ექიმს უნდა მიაქციეს წესით ყურადღება, რა თქმა უნდა. მოკლედ, სამხედრო სამედიცინო ლაბორატორიას მაშინ აცრისთვის საჭირო 10,000 ვაქცინა უსასყიდლო დაურიგებია და ახალი ვაქცინის შესაქმნელად დაუწყია მუშაობა. როგორც იმდროინდელი პრესა წერს, რომ გადავავლე თვალი, სწორედ სამხედრო სამედიცინო ლაბორატორიის მიერ დამზადებულმა ვაქცინამ შეაჩერა თბილისში ქოლერის ეპიდემიაო. ახლა каранტინთან დაკავშირებითაც მინდა რამდენიმე ფაქტი გითხრათ, გადავავლე სოციალურ ქსელებს, ანუ წყაროებს, არქივებს, სად როგორი каранტინი დაუშვეს, როდესაც ეპიდემიები მძინვარებდა სხვადასხვა ეპოქაში და სხვადასხვა საუკუნეებში და ძალიან საინტერესო რაღაცებს მივაგენი. მაგალითად, ყველა ქვეყანამ თავის დროზე სხვადასხვა წესი შემოიღო. მაგალითად, ჟენევაში მათ ვინც მთავრობის დადგენილ წესებს დაარღვევა, წესებს დაარღვევდა, რომელიც თავრობამ დაადგინა, ცესხლზე წავდნენ. 1629 წელს ქალაქ დინლებენში მოსახლეს ქალაქის დატოვების შემთხვევაში სიკვდილით დასჯიდნენ. თუ ინფიცირებული დაატოვებდა ქალაქს, ან каранტინის ნორმებს დაარღვევდა, მათ სიკვდილით დასჯიდნენ. როდესაც მე-14 საუკუნეში შავი ჭირის ეპიდემიამ განადგურა ევროპა, ვენეციაში დაინერგა წესი, რომლის თანახმად ჩამოსული გემები 40 დღის განმავლობაში უნდა მდგარიყვნენ ნაპირზე, მანამდე ეკიპაჟს და მგზავრებს ეკრძალებოდათ ნაპირზე გადმოსვლა. 1796-97 წლებში მარსელის ნავსადგურზე
ტუნისიდან ან ალჟირიდან შემოსული გემებისთვის საკარანტინო პერიოდი 50 დღემდე გრძელდებოდა. ბრიტანეთში ერთ-ერთი ყველაზე ხანგრძლივ კარანტინი 1665 წლის სექტემბრიდან დეკემბრამდე გაგრძელდა. მაშინ ბრიტანულ სოფელში ჭირი გავრცელდა და ათეულობით ადამიანი დაიღუპა. მოკლედ, ბოლო 9 თვეა COVID-19 საკუთარი წესებით გვაცხოვრებს. ახლა მსოფლიოს რამდენიმე წამყვანი ლაბორატორია ვაქცინა შესაქმნელად იბრძვიან და მსოფლიოს ყურადღება სწორედ ამ ლაბორატორიებისკენ არის მიმართული. როგორც ნახეთ, საუკუნეების წინაც და ახლაც სამყაროს პანდემიას მხოლოდ და მხოლოდ აცრებით უმკლავდებოდა. აი ეს მინდოდა დღეს. დიდი მადლობა გოდერძი.